მაგარია. ჯგუფი ქენდი. მოგეწონა? კი, ოცოლი. ვიცოდი რომ მოგეწონებოდა. მაშინ ეს არის გადაცემა თქვენი შოუ. ეს არის შოუ, სადაც ყველაფერი მხოლოდ თქვენთვის კეთდება. მე როგორც ყოველთვის აუდიტორიას მინდა ვკითხო, მოგწონთ თქვენი შოუ? რატომ იკრავთ ტაშს? აუ, დაიწყო ისევ. გეკითხებით ტაშს რატომ იკრავთ? რამდენჯერ გაგაფრთხეთ? რატომ იძვრებით სულში? რა გინდათ? თედო ზიბზიბაძის ქვეყანაში მე უნდა მიკრავდე ტაშს? კარგი, დამშვიდი გიორგი. გეკითხებით თედო ზიბზიბაძე ზის სახლში მე მიკრავ ტაშს. მოკლედ, ეს არის გადაცემა, სადაც ბევრს მღერიან. ეს არის გადაცემა, სადაც ბევრს ხუმრობენ. ეს არის გადაცემა, სადაც ერთ-ერთ წამყვანს სხვადასხვა ფეხსაცმელი აცვიან. და რომელიც ძალიან გულუბრყვილოა. და ეს არის გადაცემა, სადაც ერთხელაც თუ ამომასხა, სალიტას ვეღარ იპოვით. და გამოაცხადე მინისცენები. არა, იცი რა, ვიფიქრე და მე მგონი ჯობია ეხა შენ გამოაცხადო. ისე როგორც მე ვაცხადებ, სიმღერით, მიდი, მიდი, მიდი. მიდი. ეს არ იყო სცენარში, სალიტა. არა, მიდი, მიდი. სცენარში არ იყო ეს. ისიც რა კარგად აკეთე ეს, მიდი, მიდი. მინისცენები. კაია. საიდუმლო ინფორმაცია მისცა. არ გინდა თორღვა. მაცადე კარაოკე მაქვს ჩართული. ტრულაილას ფული არ უნდა. სისულელე, იმიტომ რომ იქ რო წავალთ, მეტყვი მერე ცენით გამასეირნეო. მე რა სისულელეა? აი, შენ თვითონ ხო ამოვდი რომ სისულელეა. იმანო შემოლები სოფლიდან დედაქალაქში მოყვინდა. იმანო აბა, რა ყველა გაიწიეთ? გაიწიეთ! მინისცენა მაღაზიაში. კარაქი. ო, კარაქი ეხა არის ავიტამინი, გაიგე და ყო ეს არის მაგებელი ორგანიზმისთვის, რომ იგო ბრინჯი. ეხა ბრინჯი არის დევიტამინი, ეხა მთელი იაპონია, ჩინეთი არის ბრინჯზე, გაიგე და სასარგებლოა იმისთვის, რომ ლობიო. ლობიო ეხა არის რკინა, გაიგე? ლობიო ვაშე, ეს რკინა არის ორგანიზმისთვის. პორტოხის წვენი. პორტოღალი ეხა ეს ციტრუსი არის C ვიტამინი, გაიგე და გაციებაზე იმაზე ეს ხახვი. ხახვი არის პირველი ანტი ისა რა ქვია ვირუსი. 122 ლარია თქვენზე. აა რამდენია? 122 ლარი. ეხა 120 პორუ ეხა ეს არის ნერჟავეიკა, გაიგე, ეხა ეს ფოლადია, გაიგე და არ ჯაგდება რა. იტალიურ პოლიტიკური თოქ-შოუ. Perché fatto male, di polizia te ne battuto. Polizia te terama, te da politica, te stona terama. Te che l'ho fatto finta la mato opposizione, la batto fine cazzo. Opposizione per chi da tossima, te da barbara, tostita femminatare. Tutto bello, tutto pore, di brone, di tavaglia. Tirana continua politica. Silenzio, silenzio, per favore, che si sono cazzola, chi vola, chi pala, Luca, Luca, si sono fanno, Luca. Настя, Альона, Наташа. Девчонки. გამარჯობა. მოვიდა, დავაი დაიწყეთ ვარჯიში, დავაი. აი, ვინას ვივარჯიშოთ? დაიწყოთ. Я не буду сегодня вас тренироваться. რატო არ ვივარჯიშებთ? Что-то я не могу сегодня. რას ქვია не могу? არ მინდა კუნთი რომ გავავარჯიშო და კარგად გამოვიყურებ вообще всё тело Не могу я сегодня всё уже. რატო ფორმაში ხომ უნდა ვიყოთ ეს работать надо? ტემპერატურა გქონდა, ან შენ რო კომპლექსი და всё გქონდა, მე ანგარიში ხო გაგიწიეთ და сегодня всё не могу я. ჩვენ ვარჯიში გვინდა, გაიგე? გვინდა რომ კარგად გამოვიყურებოდეთ. Наплевать мне это всё. რა ხდება რაში არის საქმე? გოგო რა ვიცი, დილით так это ავდექი რა. ავდექი კარგად გზნობდი თავს ცოტა მსუბუქად ვარ რა, მთელი დღეა დავფარფატებ ესე მსუბუქად. გუბლინა, შეყვარებულიკა. ვი შერაუთკარი, შერაუთკარი, შეყვარებულიკა. ეი შერაუთკარი. ამას უყურე, посмотри на это. Ну кольцо, ой, Лиларис из бедни. მანიერი. გოგო, ეს ხო იცით რომ ჩემი ბეჭედია, ნუ? მთელი დღე ესე დავფარფატებ სუბუქად ვარ, ვაიმე как хорошо, ვაიმე რა. მამაკაცი სუნამო. ვა, მუსკლადი კავა. შერაუდგარი, შერაუდგარი. არა, რა შეგვებული ხა. ესე მიცნობ. ვაიმე ესე წონა. როგორ გაგი სიყვარულისგან გაგიქცე გილები. ნე გოგო, ნე. კარგი, აბა რა არის, რა ხდება? გოგო, არა, მთელი დღეა დავფარფატებ, რა შეყვარებული ხო იცი რომ მოსკოვში მყავს ჩემი ქმარი. რატო დაპარპატებ? გოგო, მე ერთი დღეა ლობიო არ მიჭამიანო, თავისუფლად ვარ დავფარფატებ. აი, ამ მეც სიყვარულია. მე გამოაცხადებ რა. შენ გამოაცხადებ. თიულეთში. თორღვა. ო. შენი მეგობარი ქისტებს შეეკრა. არ გინდა თორღვა. თორღვა. ო. რამოდენიმე ადამიანი ტრის ბანაკშია გადასული. არ გინდა თორღვა. თორღვა. შენმა საყვარელმა ადამიანმა გვიღალატა. არ გინდა თორღვა. თორღვა. ტერს ვიღაცამ საიდუმლო ინფორმაცია მიცა. არ გინდა თორღვა. მაცადე კარაოკე მაქვს ჩართული. Wake me up before you go. მინისცენა ძიაკაცები. ვა, სად არის პოლიცია? პოლიცია. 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 ეს ფაქტი არ უნდა მომხდარიყო ეხა. ხო? გამარჯობა. გამარჯობა. ლეიტენანტი მარშანია, თქვენ გამოიძახით, ხო? კი, მკვლელობა მოხდა, კაცო. აღა, ორი მორბოდნენ. ხო და, ერთმა იარაღი მოიღო. ხო და, მერე ესოლა. ამას ვიზგარბოდა და მერე უაიდედაო და კაცი მოგალია და. ანუ თქვენ დაინახეთ? ესეც იყო. ხო და, უაიდედაო კაცი მოგალიო და იარაღი დააგდო. და თვითონ გაიქცა. და მეორემ რო დაინახა. იარაღი ქონდა. იარაღი ქონდა, იარაღი ქონდა. თქვენ დაინახეთ, ხო? აბა, შეგიძლიათ რომ ჩვენებმა მოხდეთ, ხო? იარაღი ქონდა, ხო და, მეორემ ახლა რო იმან მოკლაო. აი ხო ეს იარაღი. აი, გასაგებია, კი ბატონო, მოგისმენთ. გაცმიდა მკვლელობა მოხდა ეს და. აი და სად მოხდა ეს ყველაფერი? კაცო, ტერეზა მენდოზას რანჩოზე მოხდა. იქ რა ქვია, როდრიგო მიერაღი მოიღო და ეს რო რა. აი ეხლა მე გასაჟელია. აი ეხლა მე დაგაპატიმრებთ ცრუ გამოძახების გამო. აი დაგაპატიმრებთ ამის გამო. აი მაიმუნობენ. ამას არ შეგარჩე როდრიგო. აი ეს როდრიგო კაცო. რას ქვია, წამოდი ტერეზა მენდოზა. მინისცენა თქვენი შოუს მაყურებელი. ხო, ამას შეხედე ისე. უკვე მსუქანი რო არის. მაჩვი, ხო? ამას მაჩვს ეძახიან, ხო? მაჩვი, ეს ისე, უი, როგორი. აქ რატომ მომიყვანე, მაგრამ ჩაწერაზე მომიყვანე. იმას შეხედე, ო, გამოვიდით, გოგო რო არა. ხო? წიკვინა ხმარა. ეს არ უნდა რაზგა. ეს კაკის ცანცარე თმები როგორ ახალგაზრდა ბიჭი დაბალი. რო ცანცარი ისე ვანო, მართლა ვანო. მეცა კამერას ატრიალებენ, კამერას. რა გინდა? მოდი ვნახოთ. რატომ მოხვედი? რომელი ჩვენგანი უფრო მეტ ტაშს დააკვრევინებს მაყურებელს. მიდი აბა. კარგი. მოემზადოთ. 1 2 3. დიდი მადლობა. კარგი. 1 2 და 3. წავედი. რატო არ მიკრავთ ტაშს, ვერ გავიგე. რატო არ მიკრავთ ტაშს, გეკითხებით, ტაშს რატო არ მიკრავთ? თედო ზიბზიბაძის ქვეყანაში ტაშს რატო არ მიკრავთ? არ ვიმსახურებ თუ რა არის? ახლა ტაშს არ მიკრავენ, მიმატოვე ხო სალიტა? ყველაფერში გავერიო, კარგად იყო. რატო არ მიკრავე ტაშს? შენი ბრალია. გამოწოთ ამ გოგოში მე არ ვიცი. კარგი. ადამიანი რომელიც ახლა გამოვა, ალბათ ტაშის ღირსი მაინც არის. აკაკი გოგიჩაიშვილი. თუ მას შენ ხო? როგორ ბრძანდებით? ტაშით მივესალმოთ. როგორ ბრძანდებით ბატონო აკაკი? ძალიან კარგად, დიდი მადლობა. თავად როგორ გიკითხავს? ნუ ვართ, ნელ-ნელა ეს შოუს ვაკეთებთ რაღაცებს, ესე გადარბენებზე ვართ. საერთოდ კითხვით ვიწყებ ხოლმე სტუმართან, რაღაც კითხვა მაქვს ხოლმე და ეხლა ისეთი კითხვით მინდა დავიწყო, რომ მეც მაინტერესებს და საზოგადოებასაც. საერთოდ დიდი ხანია ამ სფეროში ხართ, რასაც აკეთებთ, ხო? ეხლა გადაცემა მიკავთ ბიზნეს კურიერი. ძალიან გვაინტერესებს ბოლოს და ბოლოს ბიზნესმენია თუ ბიზნესმენი? ვისთვის ბიზნესმენია და ვისთვის ბიზნესმენია. ვინც იწყებს ეხლა ბიზნესს, იმისთვის ბიზნესმენია და მერე უკვე რომ შევა, ასე ვთქვათ, ამპლუაში, მერე ბიზნესმენი ხდება. ანუ ასე რომ ვთქვათ, მე მამა ჩემი, რომელსაც პეროზე ჰქონდა ტრიკოტაჟის ქარხანა, ეგ გამოდის ბიზნესმენი, ხო? ხო, ჰქონდა და ამის მერე დრო გავიდა, გამოცდილება შეიძინა და ასე შემდეგ, უკვე ბიზნესმენია. ხო, ანუ ბიზნესიდან ბიზნესამდე. ესე ვთქვათ, ხო? აჰა. ძალიან კარგი. ანუ მე ძალიან ბევრი იდეა მაქვს საერთოდ ბიზნესის, მაგრამ ამაზე მერე ვისაუბრებთ. ადამიანებს მინდა უთხრა, რომ ჩვენი ოთახები, სამუშაო ოთახები, თქვენი შოუს შემოქმედებით ჯგუფის და ბიზნეს კურიერის არის გვერდიგვერდ. და რა იცით რა არის ბატონო აკაკი? პროცენტების ხმა გამოდის ხოლმე თქვენი ოთახიდან. აი, არ ვიცი ჩემი ოთახიდან საერთოდ რა ხმები გამოდის, მაგრამ მე გავაცნობ, რომ პროცენტების შესახებ საუბარი ჯობია. აბა, აი, რამეს თუ გაიხსენებთ, ჩვენი ოთახიდან რა ხმები გამოდის ხოლმე? თქვენი ოთახიდან არ გამოდის მარტო ეს ხმები, აქვე ვინც არ იცის გეტყვით, რომ აქ იმდენი ხალხი მუშაობს ამ გადაცემაში, რომ ვერ ეტევიან აქ ოთახში და დერეფანიც ოკუპირებული აქვს, შემოსასვლელი ყველგან განა რეპეტიციებს გადიან. და იყო ესეთი შემთხვევა, კარი ხანდახან გრჩება ხოლმე ღია, ესეთი შეცდომაც მოგდის და ჩვენი ერთი თანამშრომელი გოგონა გავიდა ოთახიდან და გასულიც არ არის და გვესმის ხმები, რომ არა, ვერ დაგნებდები, არ შემიძლია. ეხლა წამოვიწიეთ ყველა სკამებიდან, მაგრამ მერე გაგვახსენდა ვინც გავიდა, დავსხედით უკან, იმიტომ რომ ამ გოგოს ვინ აღარ გაურიგეს და მოკლედ ყველა დაიწუნა და ჩავთვალეთ, რომ ჯობია მიუშვა. ანუ ეს გოგონა რომ გავიდა, იმ დროს რეპეტიობდნენ მინისცენას, ვერ დაგნებდების და თქვენ გეგონათ რომ იქ რაღაც ხდება. ნუ ჩავთვალეთ, რომ იქ დავხვდნენ ფაქტიურად. ნუ მე მაქვს რაღაც იდეები, როგორც გითხარით, ბიზნეს იდეები. მაგალითად, ლაზიკაში რო გავხსნა ეხლა ჯიხური. იმუშავებს თუ არა? კი, რო ბატონაც არა. აი, რაღაცები რო გავხსნა, რაღა ერთი ჯიხური თუ დაწყება, უნდა დაიწყო. ხო, აი რაღაც ჯიხური რო გავხსნა, საინტერესო იქნება. აი, მაგალითად, კიდე ერთი იდეა მაქვს, ის რო არის ბანკომატები, ეშმაკის მოგონილი. ეშმაკის მოგონილი რაღაცები ფულს შეაცურებ და იქიდან გიცურებს რაღაცებს. ეგ რო გავაკეთოთ ადამიანური ბანკომატი ისეთი რა, ესე ფულს ითვლის, ფულს ესე იღებს, ითვლის, ოღონდ ესე შუაში ესე შვება. ბანკომატია რა. და ეს ეკრანზე ხდება, ხო? ხო, ფულს ითვლის, ესე, რასაც შეაცურებ, ოღონდ შუაში ესე შვება. ძალიან მარტივი გასაკეთებელი. ხო, საინტერესო ბანკომატი. ვიდეო იტვირთება და ფაქტობრივად მაგას. ხო, რა თქმა უნდა, საინტერესო ბანკომატი იქნება. და რა თქმა უნდა, ბოლო კითხვა თქვენთან. 20 ლარი ხო არ გექნებათ ხოლმე? დამჭა ოთახში. ოთახში დამჭა. ხო, ჩვენ ძალიან ბევრი ვიფიქრეთ, რა შეიძლებოდა რომ გაგვიკეთებინა ერთობლივი და მივედით იმ დასკვნამდე, რომ საინტერესო იქნება მუსიკალური ბიზნეს კურიერი. შეგვიძლია რომ გავაკეთოთ, ხო? ჩვენ ვაკეთებთ ხოლმე ხანდახან. ვაკეთებთ ხოლმე? ვცდილობთ. კარგი. აი, შოუც რომ მოიცოს, აი ესეთი. გრანდიოზული. კარგი, ჩვენ გვაქვს რაღაც დაგეგმილი. მე ვთხოვ ადამიანებს შემობრძანდნენ და ბატონ აკაკისაც მოუტანოთ თავისი რეკვიზიტი. ეს არის ეს თქვენ უნდა ჩაიცვათ. აჰა. მოგეხმარებით. ეს აქედან, ეს აქედან. მე წავედი ეხლა, აქ კარგი რაღაცები მოხდება. აბა კარგად. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა თქვენი ბიზნეს კურიერი და მე მისი წამყვანი აკაკი გოგიჩაიშვილი ვარ. თავდაპირველად გაგაცნობთ უცხოეთის ბიზნეს სიახლეებს. საფონდო ბირჟის წლევანდელი მონაცემების მიხედვით Dow Jones-ის ინდექსის მაჩვენებლების ზრდისა და წლიური საპროცენტო ინდექსების კლების შეჯამების შედეგად ექსპერტ-ეკონომისტებმა დაადგინეს, რომ წლის პირველ კვარტალში ტრულაილას ფული არ უნდა. ხოლო ჟურნალ Forbes-ის ანკეტური გამოკითხვის შედეგად ნიუ-იორკის საფონდო ბირჟის დირექტორთა საბჭოს წარმომადგენლებმა შეკითხვაზე ფული გაქვს უპასუხეს. ფული გაქვს? თუ ფული გაქვს? შენი ვარ! თუ არა და? ვარ! ახლა სხვა თემაზე გადავიდეთ, საფონდო ბირჟაზე ნავთობის ფასმა დაიკლო. დაიკლო მეთქი. დიახაც დაიკლო. ვიესალმოთ ამ ცნობას. ახლა კი გაგაცნობთ საქართველოს ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეებს ნავთობის ფასისგან განსხვავებით. საქართველოში წყლის გადასახადი გაიზარდა, ამიტომ წყაროზე ჩაგიყვან, შეიძლება ითქვას და წყალს არ დაგალევით. გუშინ საღამოს გავრცელდა პრეზიდენტის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო ღია არის უცხოური ინვესტიციებისთვის, შესაბამისად миллион доллар и всё будет хорошо. საქართველოში იმყოფებოდნენ არაბი ინვესტორები, რომლებმაც თქვეს, რომ სოლიდურ ფულს ჩადებენ და შემოსავალი განაწილდება შემდეგნაირად: შაური შენ, შაური შენ და შაურიც მამა შენს. შაური შენ, შაური შენ, შაური მამა შენ. მესტიაში კვლავ გრძელდება სათხილამურო სეზონი და ექსპერტების აზრით კარგი იქნება თუ თოვლი იყოს. თოვლი იყოს! მაგრამ არ ციოდეს. და პაჩკა დოლარები ციოდეს. თოვლი იყოს, მაგრამ არ ციოდეს. პაჩკა დოლარები ციოდეს. და ბოლოს სასიამოვნო სიახლე, ლარის კურსი დოლარის კურსთან მიმართებაში გამყარდა, რაც ბუნებრივია ლარის სიმტკიცეზე მეტყველებს. მიშა მაგარია, მიშა მაგარია, მიშა იო. ნახე ბავშვმა მოგწერა თავის ვერსია, თუ როგორ უნდა გამოაცხადოთ შემდეგი ნომერი. მე არ გამოაცხადებ. ოროსანი ბავშვი იქნება ეგ. შას ნიშნავს, ოროსანი ბავშვი იქნება, გამოაცხადოთ. ოროსანი ბავშვი იქნება. კარგი რა, მოდი ნახე, ნახე. თქვენთვის ნომერს გამოაცხადებენ ჟანა დარკი და შტეფან ცვაიგი. აუ. თქვენ უყურებთ გადაცემას თქვენი მეტრომანი. ეს არის კარგი? მაშინ ესე ოროსანი ბავშვის მიერ დაწერილი დათა თუთაშქია. მოგესალმებით, ჩვენ ახლა წარმოგიდგენთ სპექტაკლს დათა თუთაშხია. სცენარის ავტორი არის მეხუთე ა კლასის მოსწავლე, რომელსაც გრამატიკაში ყავს ორიანი და ლიტერატურაში სამიანი და სცენარის ავტორი არის დათა თუთაშხია. როგორც ხელა, ასე თუ ითოვა, დადებს ამაღამ. დალევდა კაცი ხაჭაპურს. მეგობრებო, გრამატიკაში ყავს ორიანი და არაფერი შეიმჩნიოთ გააგრძელებთ. ეს ვინ არის? ვინ ახარ შენ? არ ვიცი ძმაო, წიჭკით ვარ ჩამატებული. კარგი, მაშინ დავტოვე. დავტოვე, არ ახარ შენ ყაჩაღი. ეს გოგო ვინ არის? კომპიუტერთან დადებულ კაქტუსს მივამსგავსებდი. კარგი, დაჯექი, მოვისვეროთ ცოტა. რა ქვია გოგონი შენ? კიკუ. აჰა, კიკუ შენ თუმანი და გაიხადე, უბრალოდ მამაჩემის მოტიკაცია და მეტი არ მომცა. მამა ყავს ძალიან ძუნწი ამ ბავშვს. Baby, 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 baby. Justin Bieber forever. თიხვა! თიხვა! გამოდი და დამილია ეს ღვინო. მე მინდა ამით, ჩემო მეგობრებო, ჩემი საყვარელი სამშობლოს საქართველოს სადღერძოლო დავლიო. აკეთობა მამა მიეხმარა სცენარის წერის დროს და არ დავიბნეთ, გავაგრძელეთ. კარგი. კიკუ, ამაღამ ჩემთან ხომ არ ავსულიყავით, მარტო ვარ, ფეხბურთი ვითამაშოთ და ერთი ჯოისტიკი შენი იყოს. როდემდე უნდა უყურო ამ უსამართლობას და თა მოიღე ხმა. ალავის საქმესი ალველევი მე და ნუც გულანიც ალევა ჩემ საქმესი. აქცია ეს. ჩვენი ველოსიპედები! სად ვიყავს ჩვენი ველოსიპედები? სად ვიყავს დათა ჩვენი ველოსიპედები? ნუ გაშინია. მე ნესკვიკი მაქვს. ნესკვიკის წალები ჩვენ დავუღრე ჩვენს ველოსიპედებს. მე მაგარია. ნესკვიკი! გუდუნა. წადი კვანწი მომიტანე. მომიტანო? გუდუნა წადი შრანწი მომიტანე. შრანწი რა უგედურება? გუდუნა წადი საკონტროლო ზვევლი მომიტანე, გავიგოთ რა უწერია იმ ბავშვს. ესე იგი, თხა და მატრიცა არა? მე ბებია ილიკო და ავატარი არა? დააბრუნეთ ნიკო ჯეოსტარშიც არა? აი დათათაშია ვიპოვე. ვიცი შენ რა გინდა აქ? გაუგვირდა ბიჭს. ქალთა სახეები ვეფხის ყავსანში ხომ მინდოდა წინა საკონტროლოზე რა სამბავ. გადი შეშალა ბავშვს რაღაცა გადი. შეშალა. ხო აი მასწავლებელს აქვს გასწორებული. წადი გუდუნა ფიჩხი მომიტანე. გავაგზავნე. გუდუნა წადი ფიჩხი მომიტანე. Counter terrorism. სალდა, იცი რას გეტყვი? მე დავიღალე შენი ხუმრობებით ჩემს მუცელზე, ჩემს ჩაცმულობაზე და საერთოდ რა დღეში ხარ? შენ შეხედე, შენ არ გაქვს ღიპი? არა. პრინციპში შენ არ გაქვს ღიპი. შენ შეხედე რა გაცვია? პრინციპში კარგად აცვია ხა. შენ სახე შეხედე. არა, ნამაზი არის. ბოლოს და ბოლოს შეხედე ვისთან ერთად დგეხარ. რა მაცვია? ზურა ლეკიაშვილი და ირაკლი დიდებულიძე. ძვირფასო, რას აკეთებ? ძვირფასო, რას აკეთებ? გამცემ ხმას თუ არა? რა გინდა? საყვარელო. ხო. გინდა ძალიან მაგარი იდეა მოგაწოდო? არა. ო, კარგი რა, მართლა ძალიან მაგარი იდეა მაქვს. რას ეხება? ჩვენ. გავშორდეთ? ო, კარგი რა, რა დროს ხუმრობა? ხომ იცი, ჩვენებთან ვარ დღეს დაპატიჟებული და გველოდებიან. ირაკლი, მომისმინე. ეც. ირაკლი, მიპასუხებ თუ არა? ო, რა არის? რა არის და ჩვენებთან ვარ დაპატიჟებული და მითხარი რომელი საათისთვის მომემზადო? ირაკლი, მომისმენ თუ არა? ხო, რა ხდება? რა ხდება და გამაგებინე, მივდივართ თუ არა? ირაკლი, გამაგებინე როგორ მოვიქცეთ და მიპასუხე. რა გინდა, რა შემიჭამეტვინი? მივდივართ თუ არა? მივდივართ თუ არა? ესე იგი კი თუ არა, სად მივდივართ თუ არა? რაღაც პირობა აკვია. აი მე ირაკლი, ყველაფერს კომპიუტერულად ნუ მელაპარაკები, შეეშვი ცოტა ხნით და მიპასუხე რა ვქნათ. კაი, შევეშვი. სად მივდივართ თუ არა? კი თუ არა, სად? სტუმრად. სტუმრად კი და სად? ჩემებთან. არა. რატო? რატო და იქ წასვლა არის სისულელე. რატოა სისულელე? სისულელე, იმიტომ რომ იქ რო წავალთ, მეტყვი მერე ცხენით გამასეირნეო. აი მე რა სისულელეა? აი შენ თვითონ თქვი, ხო ამოვდი რომ სისულელეა. აი შენ თვითონ თქვი. ირაკლი, ცოტა ხნით შეეშვი მაგ კომპიუტერს. რას აკეთებ? საქმე მაქვს კომპიუტერში. რა საქმე გაქვს? გადადე ცოტა ხნით ეგ საქმე. არ შემიძლია აუცილებელი საქმე მაქვს. რა საქმე უნდა გქონდეს? აბა მოდი დამენახე. დაიც მორჩები და მე. მოიცა. აა, Facebook-ზე გაქვს არა საქმე? Facebook-ზე რა საქმე გაქვს? ვაკანსიებს ვნახულობ. Facebook-ზე რა უნდა ვაკანსიებს? ხო, არ არის, ორი დღე ვნახულობ და ვერ ვნახე. მოიცა. ეს რა წერია? ეს რა SMS-ია? ნატო ჩემი ცოლის სახლშია და დღეს არ გამოვა. რას ნიშნავს? დღეს არ გამოვა. ვინ არის ნატო? ნატო, ბიძა ჩემი. ბიძაშეს ნატო ქვია? არა, დათო. და აბა იქ ნატო რატო ეწერა? აა, ნატო ჩემი საყვარელი. რა? არაფერი. გაიმეორე რა თქვი? არაფერი, წამომცდა. რა წამოგცდა ირაკლი? ხო, წამომცდა, რა ვქნა ეხლა? კონტროლ-ზ-ს დავაჭირო? კარგი. აი მაგაზე მერე ვილაპარაკოთ. ახლა მაგას შეეშვი და წავედით, ან ბავშვი გელოდება. რა? ვისი ბავშვი გელოდება? ჩვენი ბავშვი. რას ლაპარაკობ? რატო არ მითხარი ბავშვი თუ ყვავდა? შენ სულ გაგასურელა ხო ამ კომპიუტერმა? კარგი, ხო, ხუმრობ რა. გადამავიწყებს მაგას, მამა ენაცვალებს. გოგოა, ხო? ხო, გოგოა. რა თქმა უნდა, აა? სულ გაგიჟდი, ხო? კარგი, ხუმრობ ხო, რა მოგივიდა. კარგი. მე ხა გავედი, გავემზადებით. შენ კიდე გამართე კომპიუტერი. დაიცარე ცოტა. რომელი აბა ჩემი ბავშვი? აა, აი ეს იქნება. ო, რა უხელა ბავშვი მყოლი ამას ვენაცვალე. მოდი, შურა, მოდი და გაშიაროს მამა, მოდი. всё, წავედით, დაამთავრე. აა, არა, მე ვერ წამოვა. რას ქვია ვერ წამოხვალ, რატო ვერ წამოხვალ? ვერ წამოვალ, უფროსმა დამიბარა რაღაც საქმეზე და იქ უნდა წავიდე. საერთოდ არ მუშაობს, სად ყავს უფროსი, არ აკყავს. ო, არ ყავს და ერთი ვინ დაიბარა, სად დაიბარა მაგას ვანახებ. თას მე უფროსება. ზურა მზად ხარ? ჰა? ზურა მზად ხარ? წამოდი, წამოდი, წამოდი. წამოდი. ჰა? დაიცე რა კაცო, დაიცე. ჰა? We gonna party like party like party like party like. სანტა, შენი საყვარელი ჯგუფი რა არის? ბევრი მყავს, მაგრამ აი განსაკუთრებით მიყვარს აეროსმიტი ძალიან. აეროსმიტი? მეც მყავს ჩემი საყვარელი ჯგუფი. რა რომელია აბა? აი ესა, მე მიყვარს რუსთავი, ჩემი ქალაქი. მე აქ დავიბადე და ვარ ამაყი. რა, არ მოგეწონა. არ მინდა ამ ყველაფერში მე აქ დავიბადე და არა. სანტა, ვარ ამაყი. მაგარი ჩახვევა, ვარ ამაყი. ჯგუფებში საუკეთესო ჯგუფის პრემიერა თქვენ შოუში. იმანო. მივესალმეთ. მოგვინდა. მეხსება ეს ქალაქი, დონატი და შოკოლადის კარაკი. აქ ბევრია კლუბები, ე ბიჭო ნუ იზლუკნები. გაჩნდა თავად მათირალი, მაშინ დავიდა ფინალი. ამ ყველასმა დაწია, ავიდა მეისი, მარცხელანძია. ნადერეზის პივას ხომ არაფერი ჯობია, მეტროსთან სტენიჭკის ჭამა ეს ხომ ჩემი ჰობია. მამისმინე გეყურება გაანტრიე ცოტა ტვინი, დეინახე კაი გოგო, უკეთები ლიჯი. ჩვენ ჩამოვედით სოფლიდან, დედაქალაქში მოგვინდა. ქალაქში მოხვიდა ვიჟონმა პონტი დაბრედა ჩვენ გაჯაზება მოხვიდა ყოველ დღე ჩვენ ვაჯაზებთ. მე მომიწონე და ეს მუზონი ეიზიარე დედაქალაქში მოხვიდა მოვიოპრასთან აქედან უკვე მარტინი მოხვიდა ჩვენ ჩამოვედით სოფლიდან დედაქალაქში მოხვიდა ვიჟონმა პონტი დაბრედა ჩვენ გაჯაზება მოხვიდა. სალტა, მოგწონო არ? არა. ეხლა? არა. თვები შევიჭერი. არ გიხდება. არა. არ მოგწონა თვები შევიჭერი, არ მოგწონა. ვარჯიში დავიწყე. არაფერი არ გეტყობა. არა. აი, ესე იგი არ ღირს არაფერი. წავედი ახლა. სად მიდიხარ? რითი მიდიხარ? რა სად? ნოტარიაში მოვიგე ახალი მერსედესი და მივდივარ. ვაიმე, გიო, რა საყვარელი ხარ. ხო, ეს რა საყვარელი. ხო, რა თქმა უნდა. ვაიმე, ისეთი სიცოცხლე. ნატარია თქვენ შე. გიორგი, მე აღარ შემიძლია. შენ არც მუშაობა გინდა, არც ოჯახის რჩენა. მე ასე ვეღარ გავძლებ, გიორგი. არგი რა, ერთი წუთი, ნათია, გეხვეწები, რაღაცას ველოდები რა, ერთი წუთი რა. გიორგი, მომისმინე, მე გავწყვეტე აქედან საერთოდ წავიდე. ბავშვებსაც ვეღარ ნახავ და ყველაფერი მიმაქვს. მშვიდობით. აი, სად მიდიხარ ეხლა? რაც შემიძლია ვაკეთებ და არა მაქვს ფული რა. მოიცადე. უკვე ახლა ერთ თვე გავიდა და ბინის ქირა არ გადაიხდე და იქნება გადაიხადო, არ შემიძლია ასე მე. აი, გადავიხდი რა. გამარაბებო, გადავიხდი იმას, გეხვეწები რა. არა მაქვს ფული რა. ცუგა. ჯეკა, მოდი. აუ, ესეც მე მეჩხუბება რა. მაგებინე, გიორგი, რა, როდემდე შეიძლება ესე გაგრძელდეს, ვერ გავიგე. წყალს რომ მიშებ, ვერ გავიგე. იქ საძინებელში ვარ, იქ ჩამოდის წყალი. გადავწვევი მისაღებში, იქ ჩამოდის. როდემდე უნდა გაგრძელდეს? მე რა, მომისმინე, მე რა, თანხას მოვიგდებ რაღაცას და გავარემონტებ რა. რაღაცა ქერი როგორ? რა ქრა, არა მაქვს ფული რა. ჩამოვიდა. გეხვეწები რა, რაღაც. სახლში ბრძანდები, არა, არამზადა. აუ, ინკასატორი ცეკვა დამაგდა. 1000 ლარამდე ასული. დენსაც ჩავჭრი და რაც მიბმულია იმასაც. მოიცადე. ერთი წუთი რა ჩაჭრე ფული. ამარაბებო, გითხარი წეღან, დაგავიწყდა უბრალოდ, გადავიხდი მეთქი, გადავიხდი. გადავიხდი, ხო, გადავიხდი, რა ვქნა, მექნება ფული და გადავიხდი. ჩავჭრი. არ ჩაჭრა რა, გეხვეწები. ძვირფასო მეგობრებო, ჯეკპოტი გათამაშდა. მოგებული რიცხვებია. 5 10 16 25 19. მილიონი მოვიგე! მილიონი მოვიგე! მილიონი მოვიგე! მილიონი მოვიგე! მილიონი მოვიგეთ! მილიონი მოვიგეთ! მილიონი მოვიგეთ! მე რა შუაში? ჩემი ძიმე სამსახური დამთავრდა. აუ, რა მაგარია. გიორგი, ჩემო სიცოცხლე, ჩემო სიყვარულო მოპატიო გიორგი. ყველაფერში მე ვარ გიორგი და მესამე როგორ მიყავს? ქალბატონო, მე არ გეუბნებოდით, მაგრამ მე და გიორგის დიდი ხანია ერთმანეთი გვიყვარს. კარგი გიორგი. გაჩუმდი გიორგი. მე გამიჭირდა ამის თქმა, მაგრამ ჩვენ სიყვარულზე ყველაფერს ვიტყვი. გადი. გიორგი? მე ბიჭი გაგეჩენ გიორგი. ერთი წამი მოიცადე რა დავიწყოთ გოგო. მოიცადე რა დავიწყოთ. ერთი წამი კაცო. ერთი წამი და მანევე ხომ არც კი არა, მთლად ჩამოსაჭერი და დაჩაჩანაკებულია. All that I have is all that you give me. მარტი დამანები. გამომართვი. ეს ვედრი წყლით სავსე ვედრო გამომართვი. შემომასხი. შემომასხი გიორგი. არის რა დამანებე რა თავი რა მერაბ დამანებე. დღეს წყალს არ შემომასხავ. ხვალ აგურს არ მესვი და დავკარგეთ ერთმანეთი გიორგი ეს როგორ შეიძლება. დამანებე თავი წყალი გიორგი. გიორგი! ეს ვინ არის ყველაფერი ამიხსენი? ვინ არის ეს კაცი? ვინ არის ეს კაცი? მეზობელია რა გინდა შე დამანებე თავი მილიონი მოვიგე. ნერვებს გიშლი? ნერვებს თუ გიშლი გამყიპე. ქორწინების მოწმობა. აბა ეხა ყველა დაიძიეთ! გიორგი დამშვიდი, მე მილიონერის ცოლი ვარ. მე მილიონერის საყვარელი ვარ, გენაცვალე. მილიონერი ჩემთან. შენ რა გინდა? ვინ ახარ? მე არაფერი. მამა, ადუ აბა აბა. აუ, გავგიჟდი. მოიცადე ხა. მოიცადე ჩემი მეგობარი მიშველის ახლა. აბა, წყალი ჩამოუშვი, მეზობლები ვართ, რა. საყვარლები ვართ. მობილური ტელეფონი გამართულია ან გასულია მომსახურების ზონიდან. მაგრამ მე თქვენთვის შემიძლია მოვძებნო თქვენი მეგობარი და დაგაკავშირო. ესეც. არავინ არ გაინძრეს? არავინ არ გაინძრეს. მილიონი მოვიდა. არავინ არ გაინძრეს. რა გინდა შენ აქ? რატომ გამიმიხარ? რატომ მევალები? გაგიგი! აი, კარგად მიყენცი გაგიგი! ბიძია, შეიძლება ეს თვალების ჩირიმე. 1-2 მილიონი ხურდად ხო არ გექნება, ბიძია? არა მაქვს, არა, დამანებე თავი. არა? დამანებეთ ყველამ თავი, არა მაქვს. გადაიხადე. კალენდრები მაინც იყიდე, ბიძია, მთლიანად. გაგიგი! გაგიგი! დამანებე თავი რა გინდა? არა, იმ საყვარელო, კაი რა მოხდა? რა გინდა დამანებე თავი რაღაც მილიონი მოვიგე და ამის გულისთვის ნერვებს მიშით გავგიჟდი. ამის გულისთვის ნერვებს ამის გულისთვის ნერვებს მიშით. ნერვებს მიშით. ამის გულისთვის ნერვებს. მოგესალმებით ვიფასო ტელემაყურებლებო, ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით და უნდა გითხრათ, რომ ჩვენ ერთი ციფრი შეგვეშალა და სამწუხაროდ ჯეკპოტი არ გათამაშდა. ჩავჭრი ჯობს! ეს როგორ შეიძლება? მომისმინე? წავიდნენ? აა, ხო დავშალე ხალხი და წილი ხომ ეკუთვნის? სანდა, არტ ფორუმის პროექტები თუ გახსოვს და თუ იცი? კი, ვიცი, მსმენია რაღაც. აი, ძალიან ბევრი მომღერალი ჩამოყავთ. ჩამოსული მომღერლების პოპულარ სკლავების სიმღერებიც ალბათ იცი. კი. ხო. შენც მე მგონი არტ ფორუმის პროექტი ხარ. არა, მე არა. როგორ არა, შენ ჩამოსული არ ხარ? აი, რა გეწყინა ახლა? სანდა. კარგით. არტ ფორუმის ერთ-ერთი პროექტი. ვერიკო ტურაშვილი, თამთა ჭელიძე, ნინო ძოწენიძე და ზურა მანაგაძე თქვენ შოუში. მეორედ გამოვიდე. დაბრძანდით. მე ისე რომ მოვიდეთ ეგ. თქვენ ხო კარგად ხართ? თქვენ? ჩვენც რა თქმა უნდა. რა მაინტერესებს, ანუ ეს ერთობლივად გადაწყვიტეთ, ხო ეს პროექტი? რაც არის, რაც დღეს უნდა იმღეროთ. ჩვენ არ გადავწყვიტეთ. არა, ჩვენ არა. კაპუჩონამდე სჯობამ გადაწყვიტეს. აჰა, ძალიან კარგი. საახალწლო პროექტი იყო. ან ზოგადად ლოგიკურად თქვენ სამ გოგოსთან ერთად უნდა იყოს აქ ბუკა მანაგაძე. მაგრამ როგორც ჩანს, მამამ არ გამოუშვა, თვითონ მოვიდა. ხო? დაშილია. ხო, მე ძალიან მომწონს თქვენი სიმღერები, აი მაგალითად ვერიკო, შენ სიმღერაში არის მაგარი ტექსტი. მე არ გავიხსენებ არაფერს, დღეს უბრალოდ გაწვიმდა. ისევ გაწვიმდა. ხო, ისევ გაწვიმდა. ანუ არ აპირებდი გახსენებას, მაგრამ გაწვიმდა და გაიხსენა. ეს არის საინტერესო. თამთასთან უცნობი ქალწულის ცრემლებია. კაი სიტყვებია. მაგრამ ჯობდა მოხუცი ქალწულის ცრემლებია ჩაგვესვა აქ, იმიტომ რომ უფრო გაყიდვადი იქნებოდა ალბათ მოგვეხსენება, რომ ჩვენს ქვეყანაში მოხუცი ქალწულები უფრო მრავალნი არიან. ეს კარგი ტექსტი არის. ბატონო ზურაბ, შორეული წარსულიდან მესმის ჰანგი ძველი. კარგია, რომ შორეული წარსულიდან გვესმის ჰანგი. ძალიან მაგარი სიტყვებია. ნინო. მოდი ისე ბატონ ზურას არ გადავაყენებ. ბევრს არ ვისაუბრებ, თავს არ შეგაწყენთ. უბრალოდ მე მინდა რომ სცენა დაგითმოთ და ადამიანებს უნდა უთხრა, რომ ძალიან მაგარი სიმღერაა. აბა ტაშით მივესალმოთ. არტ ფორუმის ძალიან მაგარი პროექტი. მაშასე ეს იყო გადაცემა თქვენი შოუ. მომავალ სამშაბათს ამავე დროს, ამავე ადგილზე ჩვენ ისევ შევხვდებით ერთმანეთს. გვიყურეთ, რა იცით, რითი გაგაოცებთ. მიყვარხართ. ცოტა გაიგინე. და გაცამო. გაიგინე. შენი ბრალია.